გორელმა და ვარიანელმა მოკრივეებმა გასულ კვირას წარმატებით იასპარეზეს ბათუმში გამართულ საქართველოს ჩემპიონატზე. შეჯიბრებაზე ჩვენმა სპორტსმენებმა 2 ოქროს და 3 ვერცხლის медали მოიპოვეს. ქალაქ ბათუმში ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი ჭაბუკ მოკრივეთა შორის, სადაც ჩვენი სკოლიდან 7 სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა. აქედან 6 ბიჭი იყო, 1 გოგო. ბიჭებში დავიკავეთ 1 მეორე ადგილი. საკმაოდ რთული ბრძოლები გაიარა. 5 ბრძოლა ჩაატარა, 4 წარმატებით დასრულდა, მაგრამ მეხუთე ფინალური შეხვედრა მცირე უპირატესობით წავაგეთ, ასე რომ ვთქვათ. გოგონებს შორის 46 კილოგრამში იყო 5 მონაწილე, სადაც ანანო ქობულაშვილმა დაიკავა პირველი ადგილი და გახდა საქართველოს ჩემპიონი ამ ასაკში. და უსურვებ წარმატებებს. მომავალში ექნებათ ევროპის ჩემპიონატი, სადღაც აგვისტოს თვეში და რაღაც ემზადებიან მაქსიმალურად და ველოდებით იქიდანაც შედეგებს. ჩვენ ვარიანის კრივის კლუბიდან ვართ. საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდა, საიდანაც 7 მონაწილე ყავდა გაყვანილი და ამ 7-დან 3 გააკეთა შედეგი. 1 პირველი გვაქვს და 2 მეორე ადგილი. მქონდა ძალიან კარგი შეკრებები გავიარეთ ბიჭებთან, კარგი ვარჯიშები. რავი, მადლობას ვუხდი ბიჭებს, იმიტომ რომ ყველაფერი გააკეთეს, თავდადებულად იჭხუბეს, კარგი ბრძოლები იყო და მადლობას ვუხდი მწვრთნელებს, მოკრივეებს და საერთოდ ყველას. 20-25 თებერვალს მოგეხსენებათ ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი ჭაბუკებს შორის. ვარიანის გიორგი კანდელაკის სახელობის სპორტული სკოლიდან წარდგნენ ჩემი მოკრივეები, ასე ვთქვათ. გუნდი იყო ძალიან მომზადებული. მადლობა მინდა გადაუხადო მწვრთნელებს მიხეილ გაბინაშვილს, გელას ხირტლაძეს. ბიჭებმა მაქსიმალურად დიდი შედეგები დადეს, ასე ვთქვათ. დავიკავეთ 1 ოქროს медали და 2 ვერცხლის медали. პირველ ადგილზე გავიდა ნიკოლოზ ხიზანიშვილი 57 კილოში, მეორე ადგილზე გავიდა ზაზა მდინარიძე 48 კილოში და ილია პაპუაშვილი 70 კილოში. მოკრივეებმა, ასე ვთქვათ, გააკეთეს მაქსიმალურად ყველაფერი, რაც შეიძლებოდა რომ გაეკეთებინათ და ძალიან დიდი მადლობელი ვარ და კმაყოფილი ვარ. მე მადლობას მოვუხდი ყველას ასეთი კარგი შეჯიბრებისთვის და ასეთი კარგი გამოსვლისთვის ბიჭებს, რა თქმა უნდა. გორის ავთანდილ შოშიაშვილის სახელობის კრივის სკოლიდან ჩემპიონი გახდა ანანო ქობულაშვილი 46 კილოგრამ წონით კატეგორიაში. მეორე ადგილი დაიკავა თემურ პავლიაშვილმა 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში. ვარიანის გიორგი კანდელაკის სახელობის კრივის სკოლიდან კი საქართველოს ჩემპიონატის ტიტული მოიპოვა ნიკოლოზ ხიზანიშვილმა 57 კილოგრამ წონით კატეგორიაში. მეორე ადგილზე გავიდნენ ზაზა მდინარაძე 46 კილოგრამ წონით კატეგორიაში და ილია პაპუაშვილი 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში. 2025 წლის 25 თებერვლის ჩათვლით ქალაქ ბათუმში ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი, სადაც ჩავატარე 2 ბრძოლა და მოიპოვე პირველი ადგილი. მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს თითოეულ მწვრთნელს და განსაკუთრებით პირად მწვრთნელ ბადრი ყულუმეგაშვილს გვერდში დგომისთვის და გაწეული შრომისთვის და დაუფასე კიდეც. საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდა ბათუმში უმაღლეს დონეზე, ჩავატარე 5 ორთაბრძოლა. აქედან 4 გამარჯვებით მოვიპოვე, მაგრამ ფინალში დაძაბულ ორთაბრძოლაში დავუმარცხდი. ყავდა კარგი მეტოქეები, კარგად ჩატარდა შეჯიბრიც, არ ვარ კმაყოფილი ჩემი შედეგით, მაგრამ მომავალში აუცილებლად გამოვასწორებ და დავიკავებ პირველ ადგილს. საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდა ბათუმში, სადაც მონაწილეობა მივიღე 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში. ჩავატარე 5 ბრძოლა, 4 დავასრულე წარმატებით, მაგრამ ფინალურ ორთაბრძოლაში დავამარცხდი და გავედი მეორე ადგილზე. არ ვარ კმაყოფილი შედეგით, ამ შედეგისთვის და წარმატებებისთვის დიდ მადლობას ვუხდი ჩემს მწვრთნელებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩემს გვერდით იდგა და საქართველოს კრივის ფედერაციას. ქვეყნის ჩემპიონატზე მოპოვებული შედეგების მიხედვით დაკომპლექტდება საქართველოს ჭაბუკთა ნაკრები, რომელიც მონაწილეობას მიიღებს კონტინენტის ჩემპიონატზე და სხვადასხვა რანგის შეჯიბრებზე.